Gigla Baramidze საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ სოციალურ კვლევას უნდობლობას უცხადებს. საქართველოში ჩატარებული საერთაშორისო კვლევის შედეგები ამერიკის საელჩოში, ელჩის ოფისში იწერება, აცხადებს გაერთიანებული დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი. Baramidzes განცხადებით ამერიკის საელჩოში უკვე პოლიტიკური სცენარიც დაწერილია. მისი თქმით, მათ უკვე შეადგინეს სქემა, რომელშიც გაწერილია თუ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე საქართველოში რა ციფრები უნდა დაჯდეს. ეს რეიტინგებიც, ეს კვლევებიც, ყველაფერი იწერება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს შენობაში, პირადად ელჩის ოფისში. უფრო მეტსაც გეტყვით, იქ უკვე გადანაწილებულია სქემა, რა ციფრები უნდა დაჯდეს უახლოეს საპარლამენტო არჩევნებზე, რომელი პარტია ვისთან უნდა გამოვიდეს კოალიციით, რა უნდა გააკეთოს და როგორ. ეს რა თქმა უნდა არის აღმაშფოთებელი, იმიტომ რომ დიპმისიას ამის არც უფლება აქვს, არც მორალური, არც ეთიკური, არც ვენის კონვენცია აძლევს ამის უფლებას და თუკი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი არ მგონია სახელმწიფო დეპარტამენტისგან მას ეს მითითება ქონდეს, მაგრამ მაინც ეს თავის პირად ურთიერთობის დონეზე თუ სხვადასხვა მოსაზრებების გამო გააგრძელებს და საელჩო ასეთ ქმედებებს, ჩვენ მათ არ ვიტყვი კონკრეტულად რას, მაგრამ კანონის ფარგლებში უმზადებთ ძალიან საინტერესო სიურპრიზს.